ძალიან ბევრი მეგობარი მყავს ორივე მხარეს და როგორც ვატყობ, მისი ცუდატყოფნა ლიტალური გამოსავალიც კი რაღაცა თავის მხარეს უფრო აწყობს. Რას შეცვლის ნინო ნადირაძის დღევანდელი ჩვენება მიხალ სააკაშვილის საქმეში კლინიკა ვივამედის გენერალური დირექტორის დაკითხვა მესამე პრეზიდენტისთვის სასჯელის გადავადების ან სასჯელისგან გათავისუფლების საქმეზე რამდენიმე საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. ნინო ნადირაძე ამბობს, რომ პაციენტის მდგომარეობა არასდროს შეფასებულა კრიტიკულად. სასამართლოს ხდომის მიმდინარეობისას კლინიკის გენერალურმა დირექტორმა სააკაშვილის მხარდამჭერებსაც მიმართა და განაცხადა, რომ სააკაშვილის წამებას და მისი სუიციდის ხელშეწყობას თავი დაანებონ. ნინო ნადირაძე მოითხოვს გასაჯაროვდეს კადრები, რადგან კლინიკას მასშტაბურად სდებენ ბრალს სააკაშვილის წამებაში, მოწამვლაში და ეჭვებს კადრების გასაჯაროება გააქარწყლებს. მე ერთ-ერთმა მისმა უფლება დამცველმა, რომელთანაც პირველად ჰქონდა კომუნიკაცია ჩემს კაბინეტში, როდესაც გამომეცხადა, რომ ისინი მიმართავდნენ ნებისმიერ ზომებს, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ და ციტირებ და ყველა მეთოდებით გაათრებენ მიშას კლინიკიდან და საპატიმროდან, მე მაშინ ვუფთი, რომ ძალიან სერიოზულ ბრძოლაში მომიწევდა. ყოფნა დაანებეთ ამ ადამიანის წამებას თავი, დაანებეთ მისი სუიციდის ხელშეწყობას თავი. მე ამას ვაფიქსირებ, მე ამას ვუყურებ ყოველდღიურ რეჟიმში. არც ერთ თქვენგანს არ შესუხათ და ერთი სიტყვა არ მითქვანთ მიშა ჭამე. კლინიკა ვივამედის დირექტორის დაკითხვას სასამართლოს ხდომაზე ხმაური მოჰყვა. ავადმყოფობის ისტორია არ ვიცი, წამალი არ ვიცი, კაცი მოკვდა. ეხლა შალვა, როგორ მოახერხეთი ასეთი აქტიური ფომობაფიდან ესეთი კრასავჩიკი მეტროსექსუალი როგორ დადექით, ხა? მე ბოლო სერიის მეშინია, მინდა მეტროსექსუალის ფაზაში დავჩეთ. თქვენ უნდა უპასუხოთ ხოლმე, კითხები არ უნდა დასვათ. არა, რაღაცა ვიძე კარგად გამოიყურება, მე მიყვარს ვიზუალური ის. თქვენ წინვალი გამოიყურება. მაგრამ დღეს ისეთი გამოწყობილი არ არის, როგორც მელოდი, მე გონა მოვიდოდა ისე. გამადლობა. მე და შალვა ერთმანეთს ვეჯიბრები ჩაცმაში. შვენიერი. კარგად გამოვიდეთ. ხო და ნახოთ, აბა მინაჯობებს. მინდა გავაკეთრო, მინდა დავახარჯინო მთელი ჰონორარი, რაც მიშას დასვაში აიღო ტანსაცმელში, რომ დარჩეს უფულოდ. ნინო ნადირაძის თქმით, 9 თვის განმავლობაში, რაც მიხალ სააკაშვილი კლინიკა ვივამედში მოათავსეს, მთელი მედპერსონალი ჯოჯოხეთში ცხოვრობს. ნადირაძე ამბობს, რომ მიხალ სააკაშვილის თავისუფლების გასაღები მის ცუდად ყოფნაში, ამიტომ კარგად ესმის მესამე პრეზიდენტის, რადგანაც თავადაც არ იცის, რაზე წავიდოდა თავისუფლებისთვის. ცენტრი ემპათიის მიზნები, როგორც ვატყობ, რადიკალურად განსხვავებულია ჩვენი კლინიკის მიზნებისგან. ჩვენ არ გვაინტერესებს პაციენტის მისწრაფებები, ჩვენ არ ვერევით მისი დაცვის მხარის ქმედებებში, ჩვენ ვსურს, რომ პაციენტი იყოს ჯანმრთელად, თუმცა მე ისიც მესმის, რომ თავისუფლების გასაღები მხოლოდ მისი ძალიან ცუდად ყოფნაშია. ესეც ექიმი გამოდის და ეუბნება
როიცის რომ პაციენტი ამას მოისმენს რომ შენ დღეს არ ადახვალ მოკვდები ეს რომელ სამედიცინო ეთიკაში წერია თქვენ რომელიმე თქვენგანს ცუდად რომ იყო და რომ გიყიჟინენ 24 საათი შენ კვდები შენ კვდები შენ კვდები ეს რამენაირად ადგება სამკურნალო პროცესს თუ რაღაცა სხვა სპეკულაციებისთვის გამოიყენება. უბრალოდ ესეთ სიტუაციაში მე არასოდეს აღმოჩენია, როდესაც უნდა ნალავდეთ თუ რაღაცა უკეთესობა გაქვს ანალიზებში. უნდა ფრთხილად იყო, რომ გამოთქვა, რომ აი შეგიშინდეს, რომ ცოტა წონაში მატება თუ გაქვს. უნდა გიხაროდეს ნებისმიერი პარამეტრისა, გიწყინდეს თუ გეშინდეს ნებისმიერი პარამეტრის გაუმჯობესების საკითხი. სიხარულის ყიჟინა, როდესაც მთელი ჯარი არის ჟურნალისტების მომხდარი არიქა რეანიმაციაში გადადის და მერე წყენის სახე რომ უი რეანიმაციაში არ ყოფილა გადასაყვანი ანუ ამ ხალხს უნდა რომ ეს ადამიანი რეანიმაციაში მოხდეს მე ვერ გავიგე ეს ლოგიკა მაგრამ ვერაფრით ვერ მოვაწერ იმას ხელს რომ საქართველოში მედიცინა არ არის ბივამედის დირექტორმა ნინო ნადირაძემ სასამართლოს ხდომაზე ასევე ისაუბრა მეტ პერსონალისა და მის მიმართ განხორციელებულ მუქარის ფაქტებზე ნადირაძე აპირებს რეგულირების სააგენტოს კლინიკის პერსონალის ბულინგის ფაქტთან დაკავშირებით მიმართოს, რაც მიხეილ სააკაშვილის გარემოცვის მხრიდან ხორციელდება. რითაც უნდა დაგვიმუქრონ, რაც უნდა დაგვაბრალონ, ვიცი რომ დიაგნოზები ჩვენ არის აბსოლუტურად გამართული, რომელსაც ხარს უკან ამაგრებს კონკრეტული ციფრები, კონკრეტული ლაბორატორიული მონაცემების, კონკრეტული ინსტრუმენტული კვლევების და ჩვენ პასუხს ვაგებთ ამ დიაგნოზებზე. მე აუცილებლად, როდესაც ეს პროცესები ჩამთავრდება, მე მიმართავ რეგულირების სააგენტოს და არა მხოლოდ რეგულირების სააგენტოს და ყველა ამ ფაქტს ვიცი მცვლელობას, თუ რატომ ვიყავით ღირსი ასეთი შეურაცხყოფის, ასეთი ბულინგის, ასეთი ზეწოლის ყველა მხრიდან. კლინიკა ვივამედის დირექტორმა განაცხადა, რომ ტელეეკრანებზე სააკაშვილთან მიმართებაში გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკა უარყოფითად მოქმედებს მსჯავრდებულ პაციენტზე. ნინო ნადირაძე მიმართავს მიხეილ სააკაშვილის გარემოცვას, რომ დაეხმარონ პაციენტს და დაარწმუნონ ნორმალურად იკვებოს. კუჭისა და თორმეტ კუჭა ანაწლავზე კონკრეტული ცვლილებები, მაგალითად ნივრიანი პურის მოტანა და გაჭლიტილი ნივრის რაღაცა რაოდენობის მოტანა, შავ პურზე წასმული. მე ეს არ ვიცი რაში წერია. მას საცივიც უყვარს, ახალწელს ჩვენ ვიათ მივათვა, ხაჭაპურიც უყვარს, გემრიელი საკვებიც უყვარს და დღე შემოგაქვს ერთი ცალი მოხარშული კვერცხი, მაღაზიის სოკო შილაფლავით სივი და გაბლიგებული ნაცრისფერი ჭამი და ოთხი ცალი სალათის ფურცელი, შენ ამითი დადებით შედეგს ვერ მიიღებ მითუმეტეს, თუ ფიქრობ რომ იქ მალაბსორცია, თუ ფიქრობ რომ ესეთი მძიმე ნაცვალური დაზიანება 500 კალორიაზე რო არის ადამიანი, რომელმაც ყველაზე ცუდი 1500 კალორია მაინც უნდა მიიღოს დღეში, რა თქმა უნდა, დროსთან ერთად დაემატა ბოლოს დიაგნოზი კახექსია. თქვენ ბრძანით, რომ ახალ წელს კარგად ჭამაო. დიახ, იმის პონზე რაც თქვენ რომელ ახალ წელს გულისხმობთ, მე12 დაწესებულებაში რო გაატარა 2022 მდგებოდა თუ 2023 მდგებოდა ვივამედში, რომელ ახალ წელს ვივამედზე მაქვს საუბარი, როდესაც მან გაუმასპინძა ჩემს ექიმს, ექთანს, საცივი ქონდა მას, ასევე მგონი ოლივიე თუ არ ვიტყუები და მე ავიძახი რა ხა ისა, მაგრამ გამახარეს ჩემმა პერსონალმა, რომ გემრიელად მიირთვა და ჩვენს გაგუმასპინძდაო, ერთად შეხვდნენ ისინი ახალ წელს. კითხვა მაქვს ასეთი. გარდა მაგისა, მამაო შექონდა ხოლმე ხანდახანცა, აი ვინო იმის მე რაღაცა ხაჭაპურიც უჭამია, ანუ ის მომენტი, რომ მას რაღაცის ჭამა არ შეუძლია, ეს არ არის, მაგრამ მისი ფსიქოემოციური ფონი არის საკმაოდ დამძიმებული. მან იცის, რომ კარგად ყოფნით ის გარეთ ვერ მოხდება. შესაბამისად ის თავის თავს არც ექიმებს ხელს არ უწყობს, რომ მისი მდგომარეობა გაუმჯობესდეს. მე ეს ვიცი, რომ სოფო ნიჟარაძის დედამ გაუკეთა ესაცივი, სოფოსგან მაქვს ამისგან დასტური. საკუთარ პროცესს სააკაშვილი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე დისტანციურად არ ესწრებოდა. სასამართლოს ხდომის დაწყებისას ადვოკატმა შალვა ხაჭაპურიძემ ორი შუამდგომლობა წარადგინა. პირველი შუამდგომლობა მოწმეების მოხსნას შეეხებოდა. მოსამართლე გიორგი არევაძემ ეს შუამდგომლობა განხილვის გარეშე დააკმაყოფილა. მოსამართლე არევაძემ არ დააკმაყოფილა ადვოკატის მეორე შუამდგომლობა, რომელიც სასამართლოში იუსტიციის მინისტრის რატი ბრეგაძის დაკითხვას შეეხებოდა.
Saakashvili tweet dazianebaze sakhmtsipo pasukhismgeblobas vera igebs asetia kartuli otsnebis tamjdomaris Irakli Kobakhidzis pozitsia misi tkmit Mikhail Saakashvili shimshilobis periodshi gatsxadebul tweet dazianebis rejimshi imqopeboda akhla ki de facto sherchevit kobaze da ar gatsxadebul tweet dazianebaze gadavida kartuli otsnebis tamjdomare mtkva isits rom sakartvelos mesame prezidenttan dakavshirebit europarlamentshi gamartul debateps aranairi pasi ar aks Irakli Kobakhidzis gatsxadebit ertmanets საკუთარ შეშფოთებას 10 ევროპარლამენტარი უზიარებდა. ჯერ იყო თავდაპირველად შიმშილობა, ანუ ეს იყო გაცხადებული თვითდაზიანება, შემდეგ ვიღაცა მორჩია მას ტაქტიკის შეცვლა და ნაცვლად გაცხადებული თვითდაზიანებისა ის გადავიდა უკვე ასე ვთქვათ არაგაცხადებულ თვითდაზიანებაზე დე ფაქტო შერჩევით კვებას. განსაკუთრებით გამოუგნებელი არის ის რომ საკუთარი ოჯახის წევრებს მისთვის შეაქვთ დაბალი კალორაჟის საკვები. Nu știu dacă ați ținut plenarul schimbată darbași, ținobili ati eurodeputati, își dădea ertmenet să uzire de sacutar și șpate basa, ca și ulis, ce ar trebui basta, da ca și ulis. Holam zalian gargat icis, vinerian este adamianebi, da, vi se interese să lobire pe nisini Mihail Saakashvili ta nertat. Acum am găsit dinare, arăt că e pasiv în brujia, mă atacă de epsta, iar tu am găsit debate epsta arăt. Cartul iot ne bist tam judomare, ucrainis, heli supleba, Mihail Saakashvili, tandakav și rebuli poziții, zgamok i devert halga critica. Obahidzi se azrit, senam, megobari, cuernis, heli suplebi, armomat din lebi, sa cartul iot ne dakav și rebit, gans hade bepska, ketepen, manam de gerts, arsulit, sodwebi, unda moinani, unda trevandeli, danesha ulebi, gamu astoron. Ucrainis, heli supleba, celebis manzoze, ina hauda, criminal, Saakashvili. Tavis Koganaș. Da, drem de iseni în Ahaven, atam de camuchen criminos, a ceori sarian, ameba și dam scaustit pe stanașa ulepșim, hilebuli birebi, prometiți, am criminale bis națele, aris sarian magal, tanam de obaze, tanam de obebze, ucrainis, hilis plebaș. Da, mat camu gugzanres, ceon Mihail Saakashvili, sakartveloshirats, aghiares, nacmozdrobis, liderebmats. Kho pirdaper, saobrobden iseni Ukrainis khelisuplebis, magalchinosnebis, chartulobaze, im spetsoperatsiashi, romlis mikhedvitats Saakashvili gamogzanvel ikna sakartveloshi. Akedan gaomdinare, am qolapris gatvalisinebit, vidre rameze isaobraben Ukrainis khelisuplebis tsarmadgelebi. Manamde sakutari tsodvebi, tsarsuli tsodvebi moinanion, dghevandeli danashaulebi gamoasoron da mere gadavidnen sva ragatsiebs. Eurocomisiam, Eurocavșir și Gazevriane baze Saakartvelos, Ganat Shatan Dakavșir, analiticuri, angari și țara Dgina, documente, asahav situația, sorietas, odstaurit, lisivnisism, gomare obitrodesat, Eurocomisiam, Saakartvelos, Ganat Shadishe Sahab, Sakutari Mosazreba Gamuakwakna, Eurocomisii și Pasebit, Saakartvelos Auks, Momza de Biscarco, Ulidone, Martin Sajule, Bistauisu Plebisada, Usaptoe Bisperoși, Valde Bulebe, Bisgansa Horciele Vlad, Pagane și Mokmedeps Ramdenime strategia, Gansa Kutrebit, terorism Tanda, migrație este în Sabzorvelat. Კანონმდებლობა ზოგიერთ სფეროში განსაკუთრებით უცხოელებისა და თავშესაფრის საკითხებთან მიმართებით ძირითადად შეესაბამება ევროკავშირის კანონმდებლობას, თუმცა ინსტიტუციური თანამშრომლობა და კოორდინაცია სუსტია და ამის შედეგად განხორციელება ზოგჯერ არადამაკმაყოფილებელია. Eurocomisiei angarish prezidenti Salome Zurabishvili sakutar Facebook gwerdze gamoekhmaura. Rogorc Zurabishvili tser zalien mnishnolovania rom Eurocomisia Saakartvelos mier gadadgmul nabijebs Evrokavshiris kanondeblobastan daakhloebis kutkhit. Dadebita dapasebs aseve prezidenti Eurocomisiis mier Saakartvelos shesakheb gamokveqnebul analitikur angarishse agnishnavs rom es pozitiuri shepaseba misasalmebelia. Eurocomisiei angarish și martul gunchi imedis momcema chia pases premier ministri Irakli Gharibashvili Twitter-ze gamoekhmaura Saakartvelos Eurocavshirshi gatsevrianebis mzadqopnastan dakavshirebit momzadebul Eurocomisiis analitikur angarishs ramdenad sheudzlia kveqanas kanondeblobis doneze valdebulebebis shesruleba Irakli Gharibashvilis tkmit Eurocomisiis angarishi tskhatqops rom Saakartvelo rogorc upirvelesi reformatori imsakhurebs Eurocavshiris tsevrobis kandidati kveqnis statusis minichebas. Eurocomisiam gamoakveqna analitikuri angarishi Eurocavshiris kanondeblobastan Saakartvelos eronulis sakanondeblobazis tavsebadobis shesakheb dokumenti mkapio dasakhavs chveni kveqnis mier miqtseul tsinsulas eurointegratsiis gzaze da kidev ertkhel tskhatqobs rom Saakartvelo rogorc upirvelesi reformatori imsakhurebs Eurocavshiris kandidati kveqnis statusis minichebas. Საგარეო საქმეთა ministrma Eurocomisiis angarishse sagangebod gamartul briefingze isaubra. Ilia Darchiashvilis tkmit rogorc mosalodneli iqo angarishi pozitiuria da Eurocomisiis mier aghiarebulia Saakartvelos mnishnolovani progresi titkmis qvela mimartulebit. Aghnishnuli angarishi kidev ertkhel
ნათელი დადასტურება, რომ საქართველო იმსახურებს კანდიდატის ქვეყნის სტატუსის მინიჭებას და ყველა პარამეტრით ინარჩუნებს ლიდერობას ევროინტეგრაციის ფარგლებში არსებული რეფორმების განხორციელების თვალსაზრისით. ასევე მინდა ხაზი გაუსვა, რომ წარმატებით სრულდება ევროპული საბჭოს მიერ საქართველოსის განსაზღვრული 12 პრიორიტეტი. იმედი გვაქვს, რომ მიმდინარე წლის მიწურულს პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღებისას ევროპული მხარე გაითვალისწინებს როგორც 12 პრიორიტეტის შესრულების მხრივ არსებულ შედეგს, ასევე აღნიშნულ ანგარიში არსებულ პროგრესს, რაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, წარმოადგენს უმნიშვნელოვანეს ელემენტს ევროკავშირში სრულფასოვანი წევრობის გზაზე. ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე მიიჩნევს, რომ საქართველო მოლდოვას ყველაფერში უსწრებს, უკრაინამ კი ომის გამო მიიღო გარკვეული შეღავათები ქულებით შეფასებისას. არის წარმოდგენილი ობიექტური კრიტერიუმები და ეს ობიექტური კრიტერიუმები ადასტურებს იმას, რომ საქართველოს ყველანაირად ეკუთვნის კანდიდატის სტატუსი. რაც შეეხება მოლდოვას და უკრაინას, მოლდოვას პრაქტიკულად ყველაფერში უსწრებთ ნებისმიერი კრიტერიუმით, მათ შორის არის ეგრეთ წოდებული ფუნდამენტური საკითხები, სადაც ყველგან წინ ვართ, ასევე მეორე ხარისხოვანი თემები, რაც არის შედარებით, იქაც უსწრებთ მოლდოვას. ანუ მოლდოვას ყველაფერში უსწრებთ და ძალიან დიდია და ძალიან თვალსაჩინოა ეს სხვაობა, რაც არსებობს საქართველოსა და მოლდოვას შორის. რაც შეეხება უკრაინას, უკრაინასთან დაკავშირებით გვესმის, რომ ქვეყანა არის ომის მდგომარეობაში და გარკვეულ სფეროებში მას სჭირდებოდა ასე ვთქვათ ხელის საკვრა, რასაც ხედავთ. მაგალითად, თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროში უკრაინა არის ჩვენზე წინ. Ну, ამის არ უნდა შეგჩურდეს, ბუნებრივია. ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა, ქვეყანა არის ომის მდგომარეობაში და ამის გამო გარკვეული შეღავათი მიიღო ქულებით შეფასებისას. Ну, ეს არც შურის საგანია და არც არაფრის, ხო? აქედან გამომდინარე, ყველაფერი არის დღესავით ნათელი. Ჩვენ არა მარტო გვეკუთვნოდა კანდიდატის სტატუსი, არამედ ვართ ამ ქვეყნებზე წინ. აქედან გამომდინარე, თუ იქნება დეკემბერში მიღებული გადაწყვეტილება ამ კრიტერიუმებზე დაყრდნობით, ანუ ევროკომისიის ობიექტურ კრიტერიუმებზე დაყრდნობით, საქართველოს აუცილებლად მიენიჭება, რა თქმა უნდა, დეკემბერში კანდიდატის სტატუსი. ოპოზიცია კი მართველ გუნდს არასწორი პოლიტიკური კურსის არჩევაში ადანაშაულებს. ოპოზიციონერი პოლიტიკოსები ამბობენ, რომ 12 რეკომენდაციის შესრულებასთან ერთად მნიშვნელოვანია ქვეყანა ნათლად გამოხატავდეს, ვის მხარეს არის სახელმწიფო. ეს არ არის ვალდებულებები, რომელიც შეიძლება სადმე აორთქლდეს ჰაერში და რეალურად საქართველოს დარჩეს, ასე ვთქვათ, მხოლოდ და მხოლოდ ამ გზაზე, ამ ვალდებულებების შესრულების გარეშე. არ დაგვაუწყდეს, რომ ყავს მედია, ასე ვთქვათ, თავისუფლების კონტექსტში პატიმარი ჟურნალისტი და მედია მენეჯერი, არ დაგვაუწყდეს, რომ სააკაშვილის სახელობის მდგომარეობა არის ნამდვილად ალარმიზაციის საფუძველი ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებში. მართსაჯულების კუთხით არ განხორციელებულა ის მნიშვნელოვანი ფართო რეფორმა და ჩართულობა, რომელიც აუცილებელი იყო სამოქალაქო საზოგადოების და ასევე ანტიკორუფციული ბიუროს შექმნა, რომელიც რეალურად მხოლოდ ფურცელზე შეიქმნა. თავარი აქ იყო სწორედ პოლიტიკური მდგენელი და დამნაშავეა ქართული ოცნება, როცა მან აირჩია რუსეთის მხარე და არა უკრაინის მხარე, როცა მან აირჩია დასავლეთზე თავდასხმა და არა დასავლეთთან მეგობრობის გზა, როცა მან ამერიკა, ევროკავშირი, ევროპარლამენტარები დაადანაშაულა რაღაცა საზიზღარ დეზინფორმაციულ კამპანიაში ჩაერთო ამ კუთხით. ამიტომ არ მოგცეს კანდიდატის სტატუსი. როცა მან ოპონენტები ციხეში ჩასვა, ამიტომ არ მოგცეს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი. პირიქით, ეს ანგარიში მიუთითებს, რომ არა ეს პოლიტიკურ დანაშაულებრივი ქმედება ქართული ოცნების მხრიდან, დღეს ჩვენ კანდიდატები ვიქნებოდით. ანუ მათ მიზანმიმართულად აღვირახსნილად დაიწყეს თავდასხმა ევროკავშირზე. რეჟიმი, რომელიც წლებია კულტივირებს და ეხლა ღია შეტევაზე გადავიდა ჩვენი მთავარი მოკავშირის და იმ სამყაროს წინამდე, რომელიც ნაწილი ჩვენ უნდა ვიყოთ დასავლეთის, ვერ იქნება საქართველოს შემყვანი უსაფრთხოების და თავისუფლების ზონაში. ეს გამორიცხულია, რომ კანდიდატობა დაგვცემოდა თავზე გეოპოლიტიკური მოსაზრებით, ან რაღაც რომ მოხდეს, კარგი. ეგ მხოლოდ ერთი ინსტრუმენტია. ნაბიჯები იმდენია გადასადგავი ნატოში წევრობისთვის, ევროკავშირისთვის, რომ ზე აქტიური მთავრობა გჭირდება, რომელიც ვიმეორებ, თავს კი არ იმართლებს რაღაც პუნქტებზე, პირიქით, რომელიც აწვება დასავლეთ სამყაროს, რომელშიც ჯერ კიდევ არიან სკეპტიკოსები, რომ საქართველოს ადგილი იქ არის. და ჩვენთან პირიქით არის ყველაფერი. მინდა მივულოცა საქართველოს მთავრობას და საქართველოს სახელმწიფო სამსახურს ამ ძალზედ დადებითი ანგარიშის გამოქვეყნება. ასე ეხმაურება საქართველოში ევროკავშირის ელჩი პაველ ჰერჩინსკი ევროკომისიის მიერ გამოქვეყნებულ ანალიტიკურ ანგარიშს.
საქართველომ ევროკავშირის წევრობის განაცხადი 2022 წლის სამმართს წარადგინა. ქართულმა ოცნებამ ევროკომისიისაგან მიიღო კითხვარი, რომელიც პასუხებით ბრიუსელს დაუბრუნა. 2022 წლის თებერვალსა და მარტში ევროკავშირის წევრობის განაცხადები წარადგინეს უკრაინამ და მოლდოვამაც. ივნისში ევროკავშირმა ამ ორ ქვეყანას კანდიდატის სტატუსი მიანიჭა, ხოლო საქართველოს ევროპული პერსპექტივა. ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მისაღებად საქართველომ 12 რეკომენდაცია უნდა შეასრულოს. Americii შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებით საქართველოსა და რუსეთს შორის ფრენების აღდგენას სანქციების საფრთხეს შეუქმნის კომპანიებს, რომლებიც საქართველოს აეროპორტებში რუსულ კომპანიებს მოემსახურება. Ამის შესახებ სახელმწიფო დეპარტამენტმა ამერიკის ხმასთან განაცხადა. Americii შეერთებული შტატების დიპლომატიური უწყების თქმით, მთელი დასავლური საზოგადოება დაშორდა სასტიკ რეჟიმს და ახლა რუსეთთან ჩართულობის გაზრდის დრო არ არის. Ბევრი დასავლური ქვეყანა, მათ შორის შეერთებული შტატებიც, გრძელავს რუსული თვითმფრინავების საკუთარ საჰაერო სივრცეში შესვლას. Ჩვენ შეგვაშფოთებს ის, თუ რუსეთსა და საქართველოს შორის ფრენები განახლდება. Იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოს აეროპორტებში კომპანიები შესაძლოა სანქციების სამიზნე გახდნენ, თუ ისინი მოემსახურებიან თვითმფრინავებს, რომლებიც ექვემდებარება იმპორტისა და ექსპორტის დამატებით კონტროლს. Მთელი დასავლური საზოგადოება დაშორდა ამ სასტიკ რეჟიმს. Ახლა რუსეთთან ჩართულობის გაზრდის დრო არ არის. Ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე ისევ იმეორებს, რომ რუსეთთან ფრენების აღდგენა მისასალმებელია. Მისი მტკიცებით ეს იქნება შეღავათი რუსეთში მცხოვრების საქართველოს მოქალაქეებისთვის. ვიღაც ამბობს, რომ სანქციები და საშუალებები უნდა მოგვიხსნას, ვიღაც ამბობს, რომ კომპანიები უნდა დაისაჯონ. Ეს ჩვენზე ხო არ არის დამოკიდებული, არც კომპანიების დაშა და არც საშუალების მოხსნა. Ეს არ არის ჩვენი გადასაწყვეტი საკითხი. ჩვენი განცხადება გავაკეთეთ ფრენების აღდგენასთან დაკავშირებით. Ჩვენი პოზიცია არის მარტივი. Ეს იყო სანქცია, რომელიც თავის დროზე 2019 წელს საქართველოს დაუწესა რუსეთმა, რამაც რა თქმა უნდა დაამძიმა ჩვენი მოქალაქეების მდგომარეობა და შეგახსენებთ, რომ 800,000 საქართველოს მოქალაქე ქართველი ცხოვრობს რუსეთის ფედერაციაში. Თუ ისინი ამ სანქციას მოხსნიან, ეს არის მათი გადაწყვეტილება, ჩვენ მივესალმებით გამომდინარე იქიდან, რომ ეს იქნება შეღავათი ჩვენი თანამემამულეებისთვის და თანამოქალაქეებისთვის. Ეს არის ჩვენი პოზიცია და ეს პოზიცია არის ძალიან ცხადი. ოპოზიციაში ქართული ოცნების პოზიციის მიღმა პირდაპირ საფრთხეს ხედავენ. Ძალიან კონკრეტულია პოზიცია. Შენ თუ სანქცირებულ ქვეყანას სანქციების გვერდის ავლაში ეხმარები, სანქციების ქვეშ მოექცევა ის კომპანიები, რომელიც ამას აკეთებენ. Ამიტომ მე ფიქრობ, რომ ძალიან კაფეო, კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ცივილიზებული სამყარო გეუბნება. Გინდა ევროკავშირი, რომ მე მეტი ინვესტიცია მიიღო, სამუშაო ადგილები შექმნა, ყველაფერი გააკეთა. ხო გინდა ევროკავშირი, ხო გინდა ნატოს უსაფრთხოება, ხო გინდა ჩემგან ინვესტიციები და ყოველწლიურად მილიარდები, რომელსაც მე გაძლევ იმისთვის, რომ ეკონომიკა რამენაირად შეინახო, იმიტომ რომ სუსტი ხარ. Მაშინ ასეთ შემთხვევაში შენ ჩემ მტერს არ უნდა მიეხმარო. Და სანამ ქართულ ოცნებას არჩეული აქვს პოლიტიკა, რომ მტერთან საუბრობს, თანამშრომლობს და ეხმარება, მანამდე ეს ქვეყანა წინ ვერ წავა. დღეს ეს ყველაფერი არის დასტურირო პროცესი, ღრმავდება ჩვენი იზოლაციის დასავლეთისგან და ამერიკისგან. Კიდევ ერთხელ გავიმეორებ, იმის ნაცვლად, რომ ჩვენ ყოლოდა ხელისუფლება, რომელიც ამ ვითარებით ისარგებლებდა ჩვენი ქვეყნის ინტერესებისთვის და პირიქით იქნებოდა სწორი გაგებით შეტევაზე ვაშინგტონში და ბრიუსელში, რომ საქართველო, ქართული ხალხი იმსახურებს და დასავლეთს ჭირდება საქართველო ნატოში. დაცული საქართველო, ეკონომიკურად ძლიერი, ევაჭრა ნატოში გაწევრიანებაზე, თავისუფალ ვაჭრობაზე, ეს არის ქვეყანას ხელისუფლებისთვის ჭირდება. ამის ნაცვლად ვართ რბილად, რო თქვა, ყველას თვალში ეჭვიტანილები და ჩემ თვალში დადასტურებულად პარტნიორობაში პუტინთან. საქართველოსთან პირდაპირი ფრენების აღდგენაზე რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა საუბარი რამდენიმე კვირის წინ დაიწყო. Უფრო მეტიც, 18 იანვარს მან საქართველოს მთავრობაში ეკო იმისთვის, რომ ის დასავლეთის ზეწოლის მიუხედავად არ უერთდება რუსეთზე დაწესებულ სანქციებს. რუსეთთან ფრენების აღდგენის შესაძლებლობას გამოეხმაურა საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი და თქვა, რომ ის ამ ინიციატივას არ მიესალმება. სამართალდამცავებმა პოლიციელისა და ორი მოქალაქის დაჭრისთვის ზებნილი პირი დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ მიმდინარე წლის 8 იანვარს თბილისში კოტე აფხაზის ქუჩაზე ერთ-ერთი ღამის კლუბის მიმდებარე ტერიტორიაზე ბრალდებულმა ურთიერთშელაპარაკებისას სივი იარაღი სხეულზე სხვადასხვა სახის დაზიანებები მიაყენა ორ პირს. მან ასევე დაჭრა შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი, რომელიც აღნიშნულ ტერიტორიაზე სამსახურებრივ შემოვლას აწარმოებდა და შემთხვევის ადგილზე მივიდა. ბრალდებულმა მიმალვა შეძლო. დანაშაულები 16-დან 20 წლამდე ვადით პატიმრობას ითვალისწინებს.
Cartul Ihvinis popularizării smiznit sa cartulom soplios schode schocvernidan moțovului dargi specialist, epscriticos epseda jurnalist epsuma spinzla inițiativa Cartul Businessmen scoceci haidze secutnis vizitis pargleb și sertașorii submedii. Ar moment gândi care mustățui să de soplis meu neubis sa ministros să mețină ruculevit centr stumrobne, să deți cartului vazis și șep să dacă vinis ar moebis și să hăb informația scaițne, conistie bis mizani cartului huinis și să hăb snobă dobi sa maglepa. Sau că te so huino e biat, ar mod gândi de dar să mă bulioară, es zalian serios luat bogăh mareba, ceni huinis popularizația și pentru că amati statii ebici de danar cem sopilioși gagzel deba imitoro esi sadamian ebiarian visat usmenen. Gaharebuli barsa cartoloși vizitit zalien didiș tabăcidile biscueșoar cartului hvino ebidan rați tabagemovne camobarcebdi ascanelis muzas romelic camoirceva elegantur obitada gansakutrebuli balanzit pikrobrom cartului hvino upromet da met da interesebas moipoveb sprangul bazarze.